მოგესალმებით ჩემო კარგებო, მოგესალმებით ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ. მოვედი თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით და დღეს გვექნება ჩვენ ექსპრეს გაშლა და გავიგებთ რამდენად სანდოა თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. ამ გაშლაში თქვენ შეგიძლიათ ჩაიფიქროთ როგორც პარტნიორი, ასევე შეგიძლიათ ჩაიფიქროთ მეუღლე, ოჯახის წევრი, ნათესავი, თანამშრომელი, მეგობარი და ასე შემდეგ. გაშლაში გვექნება ჩვენ გვექნება სამი ვარიანტი. პირველი ვარიანტი მოდით იყოს ბროლისკული. აი ესე დავდებ, რომ ყოველთვის კარგად ჩანდეს. მეორე ვარიანტი იქნება ამეთვისტოს გული და მესამე ვარიანტი იქნება ციტრინის გული. მოკლედ სამი ვარიანტი გვაქვს და შეგვიძლიათ სამი სხვადასხვა პიროვნება ჩაიფიქროთ თითოეულ ვარიანტზე და ნახოთ ესა თუ ის პიროვნება თუნდაც თქვენი პარტნიორი ან თქვენი არ ვიცი მეგობარი და ასე შემდეგ რამდენად სანდო არის თქვენთვის. მოკლედ ავირჩიოთ ახლა სანამდე მე დასტას კარტას გადავურევ და დავარქვათ ყველა ვარიანტს თავისი სახელი, განვეწყოთ გაშლისთვის, სანამდე თქვენ განეწყობით, მე შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და პირადი გაშლისთვის უნდა მომმართოთ ნომერზე WhatsApp-ში ან Viber-ში 5113 18 18, ან შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე, ვინც YouTube-ით უყურებთ ჩემს გაშლებს, აღნიშნული ვიდეოს სახელწოდების ქვეშ არის ვიდეოს აღწერილობა, სადაც მითითებულია როგორც ჩემი ტელეფონის ნომერი, ასევე მითითებულია Facebook გვერდის ლინკი, რომელიც გამოიყვანთ პირდაპირ სამყაროს გვერდზე. იმიტომ რომ როგორც აღმოვაჩინე, ძალიან ბევრი სხვაგან ხვდება. მაშასე, ვინც აირჩია ბროლის გული, ნახოთ, რამდენად სანდოა ეს ადამიანი თქვენთვის. იცით რა არის, აი ამ პიროვნებასთან ძალიან მიწიერი, შეიძლება ითქვას მატერიალური, უფრო ფინანსური კავშირები უნდა იყოს, ხო? ემოციურად შეიძლება ეს ადამიანი იყოს გულწრფელი თქვენთან, თქვა შეიძლება რაღაცა უჭირს, რაღაცა გაჭირვება აქვს კონკრეტულ ადამიანს, ახლა არ ვასახელებთ, ხო, ვიზი არის საუბარი. ეს ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან გულწრფელი, მას მართლა რაღაცა პრობლემა შეიძლება ქონდეს, აი პირველ ვარიანტში ესეთი ამბავი ამოდის და აქ შეიძლება იყოს მოთხოვნა, თქვა მატერიალური დახმარების, ხო, ანუ მატერიალურად გვერდით გომის. ეს შეიძლება იყოს ფულით დახმარება, ეს შეიძლება იყოს არ ვიცი, რაღაცა საქმეში დახმარება, რაღაცა უნდა გავითვალისწინოთ აქ აუცილებლად, რომ აქ იმის შანსი, რომ აი მას ესხე და სამშაბათს დაგიბრუნებ, არის ძალიან მცირე. ანუ მან თავიდანვე ძალიან კარგად იცის ამ ადამიანმა, რომ დამბრუნებელი ასე ვთქვა და არ არის რა. თუ პირველ ვარიანტში ჩაიფიქრეთ პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად აი ესე უფრო ფინანსებზე გაინტერესებთ, ხომ, რამდენად შეიძლება არ იყოს აქ მარტო შეხებაზე საუბარი, შეიძლება იყოს, რომ თქვათ რაღაცას გეუნებათ, რომ რაღაცას აშენებს, რაღაცა გეგმა აქვს ამოწებული, რაღაცა სამსახურთან დაკავშირებული, მოკლედ, ხომ? ყველაფერი რაც მატერიალურია, რაც ფინანსებს შეეხება, უძრავ ქონებას შეეხება, საქმიანობას შეეხება, ხო? ასეთ რაღაცებში მან ძალიან კარგად იცის, რომ საქმე არაფერიც არ გამოუვა, ხომ? და შეიძლება განაწყენებულიც დაგტოვოთ. კი, მას სურვილი ძალიან დიდი აქვს, რა თქმა უნდა, ამისი, მაგრამ თავიდანვე იცის ადამიანმა, რომ თქვენ ის გატყვილებთ. იცის, რომ თავიდანვე იდეა თემა არის განწირული, შესაბამისად, პირველ ვარიანტში ვინც ჩაიფიქრეთ პიროვნება, რომელიც თქვათ, ან რაღაცას გეუბნებათ, რომ აი რაღაც ახალ საქმეს იწყებს, ახალ სამსახურში გადადის, რაღაცა თუნდაც წარმატება აქვს სამსახურთან დაკავშირებით, ხო? ან თქვენც გეუბნებათ, რომ იცი, მოდი ერთად გავაკეთოთ რაღაცა საქმე, ხო? მან თავიდანვე იცის, რომ განწირული არის და აქ უფრო საქმე და აქ უფრო
თქვენ თანადგომა ჭირდება მატერიალური, სადღაც რაღაცა იმედი კი აქვს, ხომ, აი ესე არაჯანსაღი ოპტიმიზმი აქვს, მაგრამ გულის ღმაში ძალიან კარგად იცის, რომ სტუის ეს ადამიანი და სიმართლეს არ გეუნებათ. ეს ყველაფერი შეიძლება დაკავშირებული იყოს ოჯახთან, ხომ, ანუ სახთან დაკავშირებით აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბრმად იქცევა ეს ადამიანი, ხო, აი თქვა ოჯახური ურთიერთობა გაქვთ, ხომ, თუნდაც მეუღლეები ხართ, იქ რაღაცა პრობლემა არის, ან რაღაცა მოსაგვარებელი ახალი სახლი გჭირდებათ, ან არ ვიცი სახლი იპოთეკაში, ან მსგავსი რაღაცეები, ხომ, თქვენთან მოავლეთ, ანუ ყველაფერი მოარგეთ იმ მასთან, რაც არის მატერიალური, იცოდეთ, რომ მან ძალიან კარგად იცის გულის სიღრმეში, რომ გატყვილებთ, მან ძალიან კარგად იცის, რომ საქმე წარმატებული არ იქნება. მოკლედ, აი ამ ადამიანთან ყველაფერი, რაც არის ფულთან დაკავშირებული, საქმესთან დაკავშირებული, სასურველია, რომ არ ენდოთ, ხომ? გულწრფელად, ხომ, გულის სიღრმეში მას მართლა უნდა რომ გამოვიდეს, მას მართლა სურს რომ რაღაცა გააკეთოს, მაგრამ ამავდროულად ის ძალიან კარგად იაზრებს, რომ ესა თუ ის კონკრეტული საქმე არის განწირული კრახისთვის, არ გამოდის და აქ უბრალოდ ფუჭად შეიძლება გამოიყენოს თქვენი ენერგია, თქვენი ფულის ენერგია და ასე შემდეგ. ამიტომ აი ესეთ ადამიანთან იყავით ძალიან მთხილად. ასევე იყავით მთხილად ასეთ ადამიანთან რაღაცების თხოვებაზე, მაგალითად ტანსაცმელი მათხოვე და ასე შემდეგ. აი აქ უკვე ცოტა საშიში მომენტი არის ის, რომ აი ძალიან ხშირად ხდება, ხო? ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც თქვათ, იგივე მეგობრები, ხომ, ერთმანეთს თხოვენ ხოლმე, აი მათხოვე სადღაც მივდივა და ასე შემდეგ, რაღაცა ნივთის ამკაული და ასე შემდეგ. აქ ძალიან იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ ესეთი ადამიანი განსაკუთრებით თუ თქვათ აქამდე თქვენთვის არ უთხოვია რაღაცა და აი ახლა მოდის ესეთი თხოვნით, რომ აი რაღაცა მომეცი შენი მათხოვე, აქ იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ ეს ადამიანი დიდი ალბათობით არც თუ ისე კარგად არის განწყობილი თქვენს მიმართ, არც თუ ისე კარგად არის განწყობილი თქვენი ოჯახის მიმართ და შესაძლოა რაღაცა ესეთი სადარგებელი თავის ასატკიებელი საქმეები მოკლედ მოგივლინოთ თქვენ, ხომ? მათ შორის შეიძლება იყოს იგივე თქვათ რაღაცა, ну, может, чуди энергии дагибрунем тамаш, ხომ? ხა ვერ ვიტყვი რომ პირდაპირ მანდამაინც გაიქცევა და ჯადოს გამიკეთებს, თქო, თუმცა ესეც არ არის გამორიცხული აქ. მაგრამ ეს იცოდეთ, რომ აი ასეთ რაღაცეებთან, თხოვებასთან დაკავშირებით ასევე, თუ ეს ადამიანი თქვენ აი ესე გენიშნათ რაღაცა უცნაურად, რომ მოვიდა, მოგაკითხათ რაღაცა, გთხოვათ თქვენი, მოკლედ რაღაცას გთხოვთ ეს ადამიანი, ფაქტია და ფაქტია, რომ ეს ადამიანი ამ ყველაფერს გთხოვთ იმისთვის, რომ უბრალოდ მერე უარყო, წინასწარ გამიზნულო, დაკეთებს გააზრებულო, დაკეთებს ამას და უნდა იყოთ ამ ადამიანთან, აი ამ მიმართულებით უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, ხომ? აქ არის იცით, როგორ ეს სულელური ოპტიმიზმი, არაგონივრული ოპტიმიზმი, ამას ოპტიმისაც ვეღარ დავარქვებთ, ხო? უფრო ავანტიურისტია და საკუთარი თავი არნა ჩააგდოთ საფრთხეში. კარგი, და ეს იყო პირველი ვარიანტი და ეხლა მეორე ვარიანტი, ვინც აირჩია ამეთვისტოს გული, ნახოთ რა ხდება მათთან. პიროვნება, რომელიც ჩაიფიქრეთ, როგორც გითხარით, შეგიძლიათ სამივე სხვადასხვა პიროვნება ჩაიფიქროთ და ნახოთ რამდენად სანდო არის ესა თუ ის ადამიანი თქვენთვის. ნახოთ რა ხდება მეორე ვარიანტში. მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. მეორე ვარიანტი ძალიან ისეთი საინტერესო ამბავი გვაქვს აქ. ადამიანი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ცდილობს რომ მიიღოს რაღაცა გადაწყვეტილება, ან ამ ადამიანთან რაღაცა კონსენსუსამდე, რაღაცა საერთო შეთანხმებამდე უნდა მიხვიდეთ, რაღაცა უნდა გადაწყდეს თქვენ შორის, ხო, მეორე ვარიანტზე. ვამბობ ახლა მე აქ, ხო? ანუ რაღაც გადაწყვეტილებამდე უნდა მიხვიდეთ და
თქვენ ძალიან დიდი იმედი გაქვთ ეს გადაწყვეტილება შეცვლის თქვენ ცხოვრებას და შეიძლება ორივეს ცხოვრება სასიკეთოთ, მაგრამ ეს ესე არ არის. ფრთხილად იყავით ამ ადამიანთან, იქიდან გამომდინარე, რომ ეს რა თქმა უნდა შეიძლება იყოს მის და უნებურად გამოწვეული, მისგან უნებურად გამოწვეული, მაგრამ იცოდეთ, რომ შეიძლება სრულიად საპირისპირო შედეგი მიიღოთ, ხო? სახეზე შეიძლება რეალურად საპირისპირო მოქმედება, საპირისპირო გადაწყვეტილება იყოს წარმოდგენილი. და რატომ? აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ თქვათ, ეს ადამიანი გამიზნულად ცდილობს რაღაცა მოგატყუოთ. არა, ამაზე აქ საუბარი არ არის. ეს ადამიანი გამიზნულად რაღაცის მოტყუებას არ აპირებს. აქ შეიძლება უბრალოდ შეიქმნას მის გარშემო ისეთი გარემოებები, რომ რაღაცა გააკეთოს ისე, როგორც თქვენ არ გაწყობთ, ან თქვათ, რაღაცა ძალა, ხო, ну, რაღაცა ძალა შეიძლება იყოს, ხომ, როგორც შესაძლოა გულისხმობთ რაღაცა ნეგატივს, შეიძლება პირდაპირ თუ ირიბა და იძულოს რომ მოიქცეს ისე, როგორც თქვენ არ გინდათ რომ მოიქცეს, ხო? ასევე შეიძლება ამ ადამიანისგან იყოს თქვათ თქვენთან რაღაცა შემოთავაზება და გასაქმებ, მაგალითად რაღაცა სადღაც წაგიყვან, რაღაცას გიყიდი და ასე შემდეგ, ხო? აქ პრობლემა შეიძლება მატერიალური კუთხით გაჩნდეს და სრულად ვერ სრულადაც ვერ შეასრულოს თავისის, თუმცა როგორც ჩანს აქ ხშირად ხდება ხოლმე ესეთი, აი ზუსტად ხშირად ხდება ხოლმე ესეთი რაღაც, ანუ დაპირებებს ადამიანი არასრულებს, ხომ, თქვათ, იგივე ოჯახის წევრი, რომელსაც დიდი ხანია თხოვთ რაღაცა გააკეთოს, არ ძალიან სახში არის რაღაცა შესაკეთებელი, ან რაღაცა კიდეთ იყიოთ, ან ბავშვისთვის არის საჭირო, ხო, და აი სულ დღეს ხოლ აი ხა გავაკეთებ და ასე შემდეგ. მას მუდმივად ეს ფინანსური პრობლემებიც უჩნდება, მაგრამ იცოდეთ, რომ ეს ადამიანი არა იმიტომ კი არ არის არასანდო, რომ ამას გამიზნულად აკეთებს, არა იმიტომ, რომ რაღაცა ბოროტი განზრახვები აქვს თქვენს ვართ. არა, ის ძალიან დიდი სიამოვნებით გააკეთებს თავის დაპირებულს, დიდი სიამოვნებით შეასრულებს, მაგრამ მას ის გარემოებები, რომელიც მის გარშემო არის, ძალიან ზღუდავს და არაძლევს საშუალებას, რომ თავის დანაპირები შეასრულოს. მათ შორის შეიძლება იყოს ეს პერად ურთიერთობებზე საუბარი, დაბრუნებაზე, ურთიერთობის დალაგებაზე, ხო, და ასე შემდეგ. აქ ასეთ შემთხვევაში თუ ვთქვათ კონკრეტულად ჩაიფიქრეთ პარტნიორი, რომელიც ვთქვათ პირდებათ, რომ არ ვიცი, მესამე პირს დაშორდება, თქვენთან კარგად მოიქცევა, ასე ვთქვათ, ну, კარგად მოიქცევა, ხა ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ რომ აღარ შეუქმნის თქვენს ურთიერთობას პრობლემებს, გამოსწორდება და ასე შემდეგ, აქ იცოდეთ, რომ მას ის მარტო არ არის ამ ცუდი საქმის კეთებაში, დაპირების გაფუჭება ვაში, იმიტომ რომ მას გარემოებები ვიღაც ან რაღაც ყოველთვის ისე ულაგებს სიტუაციას, რომ თავისი დანაპირები ვერ შეასრულოს, ხომ? თითქოს რაღაცა ენერგიები მას ეკაჩება უკან. ცდილობს განა არ ცდილობს, მას შეიძლება დიდი სურვილიც აქვს ამისი, ხომ, გულით სურდეს, ხომ, მზად არის რაღაცნაირად, ეს მზაობა აქვს გამოხატული, რომ შეცვალოს რაღაცები, მაგრამ რეალურად ეს დაბრკოლებები არის. რეალურად ამ ადამიანის ნდობა შეიძლება, რა თქმა უნდა, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ის გარემო ფაქტორები, რომლებიც მასზე მოქმედებენ, ხომ, ის ენერგიები, თუნდაც რაღაცა ნეგატიური ენერგიები, თუნდაც რაღაცა ისეთი გარემო ფაქტორები, რომ მაგალითად დაპირდნენ პრემიას სამსახურში და არაძლევენ ან რაღაცა დაწინაურებას და ბოლო-ბოლო ვერ შეგროვა ეს რაღაცა ფული, რომ წაგიყვანოთ მალდივებზე დასასვენებლად, ხომ? ეს მისგან დამოუკიდებლად ხდება, თორემ მას ძალიან დიდი სურვილი აქვს ამის გაკეთების, გულწრფელად უნდა ამის გაკეთება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვიღაცა რაღაცა უშლის ხელს. აი რომ არა აი ეს გარე ფაქტორები, რომ არა აი ეს მომენტები, რაც მას აბრკოლებს და დიდ დაბრკოლებებს უჩენს, ეს ადამიანი ნამდვილად შეასრულებდა თავის სიტყვას, ხო? არის აქ გარკვეული ვალდებულებები ფინანსურით, ფინანსური დაბრკოლებებით და აი ამის გამო რაღაცნაირად ერთგვარ თითქოს ეს ადამიანი გავს მატყუარს, თორე რეალურად ამ ადამიანს თქვენი მოტყუება ნამდვილად არ სურს და რომ არა მართლაც ეს დაბრკოლებები აგახნის შესრულებული იქნებოდა მისი პირობები. მესამე ვარიანტი, ვინც შეარჩია ციტრინის გული, ნახოთ რა ხდება ახლა მესამე ვარიანტზე, ვინც ჩაიფიქრა მესამე ვარიანტი.
რა ხდება მესამე ვარიანტში, ნახოთ ახლა. ეს მესამე ვარიანტი იმედ გაცრუებების კასკადია. მანიპულატორი და მატყუარა. აი, იმიტომ რომ მას შეუძლია ყველაფერი დაგიხატოთ, აი ესე ძალიან ბავშვად, ძალიან ლამაზად, ოქროს მთებით და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ეს ადამიანი ძალიან ხშირად და შეიძლება ითქვას, თქვენც უკვე ძალიან კარგად იცით, რომ ამ ადამიანს სიტყვას არ უნდა ენდოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ახერხებს ეს ადამიანი მაპატიეთ ამ გამოთქვისთვის თქვენ დაბოლებას, ძალიან კარგად აქხერხებს მანიპულირებას თქვენით, ხომ? ამის საშუალებები აქვს, ხომ? აქვს მოძებნილი ეს გასაღები, რომლითაც შეუძლია თქვენთან მანიპულაციები და რეალურად თქვენ ძალიან კარგად იცით და ძალიან ბევრჯერ გითქვამთ კიდევაც ალბათ თქვენ თავისთვის, შეიძლება თქვენი ახლო მეგობრისთვის, რომ აი რამდენჯერ თქვი, რომ ამ ადამიანს არ უნდა დაუჯერო, რამდენჯერ თქვი, რომ არ უნდა ვენდო, მაგრამ მიყვარს და რა ვქნა, ხო? რა გაეწყობა? როგორ მოვიქცეთ? იმიტომ რომ ეს შეიძლება ოჯახის წევრიც იყოს, პარტნიორიც იყოს, შეიძლება ნათესავიც იყოს, ისეთი ადამიანი, რომელიც ძალიან ახლო და ძვირფასია თქვენთვის და ესე მარტივად მას ხას ვერ უსვეთ. მაგრამ ეს ხო თქვენს ძალიან კარგად იცით, რომ ამ ადამიანმა ძალიან ბევრჯერ არ შეასრულა სიტყვა. აქ უკვე მაგალითად მეორე ვარიანტისგან განსხვავებით და მე გირჩევთ, რომ ყველა ვარიანტს მოусმინოთ. მეორე ვარიანტისგან განსხვავებით, აქ ჩანს, რომ ადამიანი არა იმიტომ კი არ ასრულებს რაღაცას, რომ რაღაც დაბრკოლებებია, გარემოებებია, ვიღაცამ ვალი არ დაუბრუნა და მერე თქვენ არ მოგიტანათ, ან არ შეიძინა ის რაც დაკვირდათ, ან პირად ურთიერთობაში რაღაც არ გამოასწორა, იმიტომ რომ ვიღაცა მანიპულირებს, მე მითხრა შეიძლება ჯადო აქვს, შეიძლება სხვა რაღაცა სერიოზული პრობლემები აქვს, ხო, გარე ფაქტორები, ხო? აი მეორე ვარიანტი ეს, აი აქ არ არის ესე. აქ გამიზნულად აკეთებს ამას, გამიზნულად იტყვილება. მიჩვეულია უკვე ეს ადამიანი ტყვილების კვას, მიჩვეულია უკვე რომ თავისი სიტყვა არ შეასრულოს თქვენთან და ეს ძალიან კარგად იცით. აი ამისთვის თქვენ გაშლა და აი ამ ვარიანტის ჩაფიქრება ნამდვილად არ გჭირდებოდათ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ თქვენ თავისთვისაც ბევრჯერ გაქვთ ნათქვამი, რომ ამ ადამიანს თქვენ არ უნდა ენდოთ. მას ძალიან ხატონა, ძალიან ლამაზად შეუძლია ყველაფერი დახატოს. ისეთი სურათი შეგიქნათ, რომ მორიგჯერზე კიდევ ერთხელ მოტყუდეთ, მაგრამ აი უსმენთ ხოლმე თქვენ, იჯერებთ თან გულში ფიქრობთ, რომ აი ხო ვიცი რომ ატყვილებს, მაგრამ მაინც უჯერებთ. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანის ნდობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ერთვენიერ დღეს შეიძლება ამ ადამიანისგან მიიღოთ ისეთი დარტყმა, რომელიც მერე თქვენთვის ძალიან ძალიან ძიმე იქნება, თუ უკვე არ მიიღეთ ეს დარტყმა, მაგრამ ნუ გარკვეული გარემოებების გამო, თუნდაც იმიტომ რომ არის თქვენი ოჯახის წევრი, ამ ადამიანს ნუ ხო ვერ მოკლავთ, არა, ისედაც სულ უცხო იყოს და მტერი იყოს, მაინც ვერ მოკლავთ, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, თქვენ მას რაღაცნაირად მაინც პატიობთ. არ არის ეს ადამიანი სანდო არანაირად. აი არ არის სანდო არანაირად და მორჩა. იმიტომ რომ მან დასაწყისშივე უკვე იცის რომ გატყვილებთ და გარდა ამისა აქ არის ერთი ძალიან ცუდი რჩევა რაც აქ ჩანს, ხო, ამ ადამიანში. კი ბატონო, რაც აქ ჩანს ამ ადამიანში არის ის რომ მან უკვე იცის რომ ვიტყვი კაცო და მე არ შევასრულებ. აი ეს არის ძალიან ცუდი, ხომ? მაინც გამივა, მაინც მეპატიება. მივეჩვიე მე უკვე ამას, ანუ მიჩვეულია უკვე ადამიანი, რომ რაღაცა თქვას, არ გენდო, არ გააკეთოს, ხომ? მოიპოვოს ნდობა და ეს ნდობა მერე დაანგრიოს, ხო? ეს მისთვის ჩვეულებრივი სიტუაცია არის. აი, ნუ ფაქტიურად ავადმყოფობის დონეზე აქვს ამ ადამიანს აი ეს გამჭდარი. მიტომ მე ისე არ მოხდეს რომ თქვენ თუ უკვე ძალიან არ დაგაზარალოთ ამ ადამიანმა და გული არ გატკინოთ მის ნაცვლად თქვენ მოგიწიოთ ნაგვის წმინდა, ხო, მის ნაცვლად თქვენ მოგიწიოთ იარების მოშუშება და ნუ და შეიძლება სხვა ადამიანებთანაც მოგიწიოთ ასევე გამართლება. ამიტომ აი ეს უნდა გავითვალისწინოთ, ხო? აი მესამე ვარიანტი, პირველი და მეორე ვარიანტისგან განსხვავებით, როდესაც თქვათ რაღაცეები, იქ თქვათ პირველ ვარიანტში ვერ ვენდობოდით, თქვათ მატერიალური კუთხით, მაგრამ იქ მას რეალურად ძალიან ისეთი ოპტიმიストური განწყობა აქვს, მას უნდა რომ გამოვიდეს და
თითქოს რაღაცა მომენტში გწირად კიდევს, მაგრამ ის არაკეთებს ამას ბოროტულად, ხო? აი მეორე ვარიანტში დაბრკოლებები არის, ენერგეტიკული დაბრკოლებებიც ჩანს, ხო, განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობებში. მაგრამ აქ უკვე ხედავთ, აი მესამე ვარიანტში ჩანს, რომ ადამიანი ამას აკეთებს, იცით, როგორ ჩვეულებრივად, მისთვის ჩვეულებრივი ამბავია, რომ ვიღაცა მოატყუოს, მისთვის ჩვეულებრივი ამბავია, რომ ვიღაცას იმედი გაუცროოს. აი ესეთი არ ვიცი ექსპრეს გაშლა იყო თუ არ იყო, მაგრამ რაც იყო, კარგი იყო. გამოგვივიდა ჩემო კარგება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პირადი გაშლისთვის, პირადი კონსულტაციისთვის, რიტუალებისთვის, დიაგნოსტიკისთვის უნდა მომწეროთ, ძალიან გთხოვთ, ნუ მირეკავთ ხოლმე რა, მომწერეთ WhatsApp-ში ან Viber-ze 511 13 18 18, და ასევე შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდის მისამართზე Messenger-ში, ვინც YouTube-ით უყურებს გაშლას. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ ამას რა თქმა უნდა ახლებისთვის ვიმეორებ და ჩემი ძველი ერთგული მსმენელისთვის დარწმუნებული ვარ, ძალიან მოსაბეზრებელია ერთი და იგივეს გამეორება. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ვიდეოში სამჯერ ვახსენებთ, მიუხედავად იმისა, რომ ყველგან წერია ჩემი ნომერი, მაინც იგივეს მეკითხებიან ხოლმე, სად დაგიკავშირდეთ. ამიტომ ვიმეორებ. ლინკი Facebook-ის აღწერილობის ქვეშ არის, დააცგაბუნებთ და გადმოხვალთ Facebook გვერდზე, ხო? ტარო სამყაროს Facebook გვერდზე ლინკი დავდე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება, ძალიან ბევრი მომწერა, რომ მოხდნენ სხვა გვერდებზე. და მე იმედ გაცრუებულები მოვარდნენ ჩემთან. მოკლედ, აი ესეთი ამბავია ჩემო კარგება. ყულებ ბედნიერებას, სიყვარულს და სიმართლეში და სინათლეში ცხოვრებას გისურვებ.